გამარჯობა. თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. ეს თემა შეეხება Excel-ის ფანჯრის ინტერფეისს. თქვენ როგორც ხედავთ ეკრანზე, მოცემულია ფაილი, რომელიც შედგება სვეტებისაგან და სტრიქონებისაგან. მაგალითად, A სვეტი, C, E და ასე შემდეგ სვეტები. ასევე გეტყვით, რომ სტრიქონებიც გვაქვს და სწორედ მათი კვეთა გვაძლევს უჯრებს და მათ უჯრებს აქვთ თავიანთი მისამართები. მაგალითად, ეს უჯრა გახლავთ B7, რომელიც აქ ჩანს კიდევაც, რომ არის B7. ასევე გეტყვით, რომ ცენტრალური ნაწილი ეკრანის დათმობილი აქვს მთლიანად ექსელის სამუშაო არეს, სადაც თქვენ შეგიძლიათ შექმნათ ცხრილები, მონაცემები. და ზედა ნაწილზე კი მოთავსებულია მენიუები, სახელად Home, Insert, Page Layout, ფორმულა და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ Menu View გახლავთ სწორედ ის მენიუ, რომელსაც ჩვენ ახლა განვიხილავთ და Menu View-ს პირველი ბრძანებები გახლავთ Normal, Page Break და Page Layout. ეს მენიუები გახლავთ ეკრანის ქვედა ნაწილშიც, სწორედ Normal-ი, Page Layout და Page Break. თუ დავწვევით page breaks, მაშინ გადავა Excel-ის ფანჯარა სხვანაირ რეჟიმში, სადაც დავინახავთ თუ რამდენი გვერდისგან შედგება რეალურად ჩვენი Excel-ის დოკუმენტი. ამ ნაწილს ჩვენ მოგვიანებით ბეჭდვის გაძლიერებული პარამეტრების, ანუ სიღრმისეული პარამეტრების შესწავლის დროს ნახავთ. დაუბრუნდეთ ამიტომ normal views და ვნახავთ, რომ Excel-ის ფანჯარა კვლავ თავისებურად ჩვეული გახდა და თუ დავაპატარავთ ეკრანს პროცენტულად, ანუ შევუწოდავთ, შევამცირებთ პროცენტებს, დავინახავთ, რომ აქ გამოჩნდა წვეტილი არეები. წვეტილი არეები გვაჩვენებს ზუსტად იმას, თუ რა მოცულობის უჯრები ეტევა უკვე დაბეჭდილ ფურცელზე. ეს ფანჯარა, ეს წვეტილი ზოლები გამოიწვია სწორედ იმან, რომ ჩვენ page break preview ქონდა გამოძახებული და შემდეგ დავბრუნდით normal ხედვაზე. ასევე გეტყვით, რომ Excel-ის დახმარებით შესაძლებელია page layout menu-ს გამოძახება და უკვე ამ ტიპის ხედვის შემთხვევაში დავინახავთ, რომ ის შიტები, რომელიც Excel-ში მოთავსებულია, დაიყოფა და შესაძლებელია მოხდეს მათზე header-ის, ანუ თავსართის, ან მოხდეს footer-ის, ანუ ბოლოსართის გამოყენება და შევსება. ანუ მაგალითად, თუ ჩვენ აი აქ ავკრიფავთ რაიმე ტექსტს, მაგალითად გიორგის, და შემდეგ დავბეჭდავთ ამ დოკუმენტს, Excel-ის ყველა გვერდზე თავში გამოჩნდება header-ში გიორგი. ანუ თუ ეს ხედვა აღარ გვინდა და ძირითადად Excel-ის შემთხვევაში ეს ხედვა არ არის პოპულარული, უბრუნდებით ისევ normal ხედვას. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ page layout menu-ში ყოფნის დროს ruler-ი, ანუ სახაზავი, გააქტიურებულია და შეგიძლიათ ის გამორთოთ. დავბრუნდეთ normal view-ში და ვისაუბროთ შემდეგ ბრძანებაზე, რომელსაც ქვია show channel. Show channel-ში მოცემული გვაქვს ფორმულა ბარი. ფორმულა ბარის ფართვა და გამორთვა იწევს სწორედ ფორმულის ზოლის გათიშვას. თუმცა ნახოთ, რაში შეიძლება გამოვიყენოთ ფორმულის ზოლი. მაგალითად, ეკრანზე თქვენ ახლა ხედავთ 3.5, 6 და რიცხვი 11. აი ამ უჯრაზე დადგომისას დავინახავთ ფორმულის ზოლში, რომ აქ ჯამდება ეს უჯრები: C3 და C4. ხოლო თუ დავდგებით უჯრაზე, რომელიც გახლავთ D5, აქ კი დავინახავთ, რომ უჯრაში ჩაწერია 11. თქვენ უბრალოდ ეკრანის ყურებისას და ფიქრისას ვერ მიხვდებით 11 არის ჯამი, თუ უბრალოდ ხელით ჩაწერილი რიცხვი. ხოლო ფორმულის ბარის გამოჩენის შემთხვევაში, მასზე დადგებით თუ არა, დაინახავთ რეალურად შიგნით ფორმულა წერია თუ რიცხვითი მნიშვნელობა. ეს ასევე შეგიძლიათ დააკეთოთ ორჯერ დაკლიკებით, გამოვა პირდაპირ შინაარსი ამ უჯრისა და დაინახავთ, რომ არის ფორმულა. ან აკეთეთ ორჯერ დაკლიკებისას დაინახავთ, რომ არის პირდაპირ 11. ასევე თქვენ იცით, რომ Excel-ის ფანჯარას აქვს სვეტების დასახელებები და სტრიქონების ნომრები. სწორედ მათი პანელების გამორთვა შესაძლებელია heading ბრძანების არჩევისას. შეგიძლიათ ჩართოთ და გამოჩნდება, შეგიძლიათ გამორთოთ და დაკრება. ასევე არის ბრძანება, რომელსაც ქვია grid line-ი, რომელიც აკრობს აი ამ ბადეს, რომელიც Excel-ის გახსნისას თავისით ავტომატურად ჩნდება. ეს ბადე გეხმარებათ იმაში, რომ იმოძრაოთ უჯრებს შორის, სვეტებს შორის, ტრიქონებს შორის მარტივად, თუმცა თუ დოკუმენტს დაუბეჭდავთ, ეს ბადეები არ ჩანს.
ხოლოდ ბორდერები, ანუ ჩვენს მიერ ჩასმული ჩარჩოები ჩანს უკვე Excel-ში დაბეჭდვის დროს. მაგრამ თუ თქვენ მუშაობთ Excel-ში ისე, რომ დოკუმენტს არ ბეჭდავთ და მონაცემებს აგზავნით რეპორტის სახით, შესაძლებელია უფრო ლამაზი და ეფექტური ხედვა მივიღოთ თუ გავთიშავთ grid lines. და აი როგორც ხედავთ, უკვე მხოლოდ ეს კონკრეტული კონტურებია გამოკვეთილი და მხოლოდ ეს ხრილის ნაწილი ჩანს. აქვე კიდევ გაჩვენებთ ზუმის ფუნქციებს, სადაც გვაქვს დანება ზუმი, რომელიც პროცენტები უნდა შევარჩიოთ და ამ პროცენტის მიხედვით გამოიტანს ეკრანზე გამოსახულებას. ასევე გვაქვს დანება ზუმი 100%-ზე, როდესაც თქვენ დაუშვეთ გაქვთ არჩეული 200%, შეგიძლია დააწვეთ 100 და ის ავტომატურად ბრუნდება 100-ზე, ან უბრალოდ მონიშნოთ და zoom to selection, რაც პირდაპირ მოიტანს ეკრანზე თქვენ, ასე ვთქვათ, მონიშნულ უჯრედს. გვაქვს კიდევ სხვა ბრძანებები, რომელსაც განვიხილავთ სხვადასხვა ვიდეოებში. მადლობა ყურადღებისათვის და შემდეგ ვიდეოში ვნახავთ, თუ როგორ უნდა ვუყუროთ ერთი ფაილის სხვადასხვა შიტს ერთდროულად.